ansamblu Rustavs ახალი სამხატრო ხელმძღვანელი ყავს დავით შანიძე ამ პოზიციაზე ანსამბლის წევრებს ოფიციალურად საქართველოს კულტურის მინისტრმა წარუდგინა. დავით შანიძე ცნობილი ქართველი ლოტბარის ანზორ ერქომაიშვილის მოსწავლეა. ის იყო ანსამბლ მართვეს სოლისტი, ანსამბლ ბიჭების მოსამზადებელი ჯგუფის მუსიკალური ხელმძღვანელი, ვაჟთა ანსამბლ გეორგიკას დამაარსებელი, სამხატრო ხელმძღვანელი და სოლისტი ქართული ეთნო-ჯაზ ჯგუფ შინის სოლისტი, ასევე ეთნო-ჯაზ ჯგუფ ეგარის დამაარსებელი, მხატვრული სამხატრო ხელმძღვანელი და კომპოზიტორი და სოლისტი. დღევანდელ შეხვედრაზე წარდგენის გარდა სამომავლო გეგმებთან დაკავშირებითაც ისაუბრეს. Didi Anzor Erkomaishvilis mier saphuzol chaqrili, chventvis qvelasatvis saqvareli didi traditsiebis mkone ansambli Rustavi, ganvitarebis akhal etapze gadadis mas akhali samkhatro khemzvaneli qvs batoni David Shanidze, romelits Anzor Erkomaishvilis moçape gakhldat martveshi gazrdili da gamozrdili kartveli nijieri momgheralia da lotbari. Sored მისი წარდგენის პატივი ქონდა დღეს ჩვენ აქ ანსამბლ რუსთავში დასის წინაშე, რომელთანაც ის უკვე რამდენიმე დღეა მუშაობს. საკმაოდ მნიშვნელოვანია ესეთი მხარდაჭერა ამ ანსამბლისთვის, პირადად ჩემთვის, რომ ის დიდი საქმე გავაგზავნოთ, რაც დაიწყო ერთ კარგ დროს დიდმა ადამიანმა, ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა. Da, იმედები გვაქვს, რომ ამ მხარდაჭერით, ამ შემართებით, ამ თანადგომით ჩვენ ძალიან ბევრს შევძლებთ. დღეს ჩვენთვის, შემსრულებლებისთვის, ასევე მოცეკვავეებისთვის განსაკუთრებით სასიხარულოა, როცა სამხატვრო ხელმძღვანელის თანამდებობაზე დავით შანიძე არის და დღეს ქალბატონი თეა მობძანდა წარადგინა ხელმძღვანელი და ჩვენ რა თქმა უნდა ვირთიანდებით ანსამბლ რუსთავის დიდებული ისტორიის გაგრძელებისთვის, ამ გზის გაგრძელებისთვის.